როგორ ვითარდება სიტუაცია ხორმუზის სრუტეში. ეხლა უკვე სიტყვები ღია ან დახურული აღარ არის საკმარისი ამ მდგომარეობის აღსაწერად. იმ მომენტში, როცა ამზადეთ ვიდეოს, რომელსაც ახლა უყურებთ, ცეცხლის შეწყვეტა ჯერ კიდევ ძალაშია, მაგრამ პირდაპირ მოლაპარაკებები შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის არ მიმდინარეობს. ირანის ოფიციალური პოზიციის მიხედვით, სრუტის გადაკვეთისთვის გადასახადის გადახდაა საჭირო. ნებისმიერი გემი, რომელიც გადაუხვევს რევოლუციის ცველებთან შეთანხმებულ მარშრუტს, რისკავს, რომ შეეჯახოს ისლამური რესპუბლიკის ნაღმებს. ამ დროს კი შეერთებული შტატები ბლოკავს სრუტეს. ყველა გემი, რომელიც სრუტეს გადაკვეთს, უნდა განაცხადოს, რომ მას ირანთან არანაირი კავშირი არ აქვს. ბოლო დღეებში 6 დატვირთული ირანული ნავთობტანკერი ამ გზით შეაჩერეს. მაშინ როცა კიდევ 2 24 აპრილს გადავიდა. ასევე ვრცელდება ინფორმაცია 4 ნავთობტანკერზე, რომლებიც ცარიელი ბრუნდებოდნენ პაკისტანიდან. ემირატების მხრიდან კი 1 დატვირთული LNG-ს თხევადი ბუნებრივი აირის გემი გადაკვეთა სრუტე, თუმცა ზუსტი დროის დადგენა შეუძლებელია. საერთაშორისო ენერგეტიკის სააგენტომ 2 სხვადასხვა შეფასება წარმოადგინა სრუტის დახურვის გლობალურ ეკონომიკაზე გავლენის შესახებ. საუკეთესო შემთხვევაში, თუ სრუტე მაისში გაიხსნება, ბაზარი თავდაპირველად რესურსების დეფიციტში დარჩება. დროთა განმავლობაში მიწოდება მოთხოვნაზე მეტად გაიზრდება, რაც 2026 წელს ზედმეტობას გამოიწვევს. ეს ფასებს დააკლებს და ბაზარს დააბალანსებს. უარეს შემთხვევაში, თუ სრუტე დახუნული დარჩება, ენერგორესურსები ექსპორტზე ვერ გავა და ფასები იმდენად მაღალი გახდება, რომ მომხმარებლები მოხმარების შემცირებას დაიწყებენ. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, რესურსებზე მოთხოვნა არჩევანის გამო კი არ შემცირდება, არამედ ეკონომიკური შენელებისა და იმ მითითებების შედეგად, რომელსაც თითოეული სახელმწიფო მოხმარების შესამცირებლად გასცემს. ამ მდგომარეობის გამოცდორება ბევრად უფრო მძიმე იქნებოდა. ამჟამად ყველა სტრატეგიულ ნავთობის მარაგებს იხენებს და სანამ სპარსეთის ყურის ქვეყნები ცდილობენ ექსპორტი ალტერნატიული ნავთობსადენებით წითელი ზღვის გავლით წარმართონ, შეერთებული შტატები ეკონომიურად სარგებელს იღებს ავიაციის საწვავის კეროსინის გაყიდვიდან. თუ კრიზისი გაგრძელდება, ბევრ ქვეყანას, განსაკუთრებით აზიურ ქვეყნებს, მოუწევთ trovare altre fonti energetiche a buon mercato. რომლები და სად? თქვენ რას ფიქრობთ? როგორც ხოთ ყოველთვის დამატებით ინფორმაციას კომენტარებში ან აღწერაში ნახავთ.